გობა ხარშილაძის ჩვენების დეტალები ხათუნა ხვედელიძემ გაგვაცნო, მადლობა ხათუნა. თბილისი ქვეყნის ისტორიაში ყველაზე მასშტაბური ღონისძიების მოლოდინშია ოლიმპიური ფესტივალისათვის ყველა ობიექტის მშენებლობა დასრულებულია. ფესტივალის საორგანიზაციო კომიტეტი მზად არის მსოფლიოში ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან სპორტულ ღონისძიებას უმაღლეს დონეზე უმასპინძლოს. ახალი თბილისი კომპლექსი, რომელიც ოლიმპიური სტანდარტების აცურავ აუს თანმარჯიშის არენას, ფრენბურთის ორ დარბაზსა და მძლეოსნობის ახალ სტადიონს აერთიანებს. საზემო გახსნის ცერემონიალს დღეს საქართველოს პრემიერ-მინისტრი დაესწრო. როგორ ემზადება ქვეყანა ოლიმპიური ფესტივალისათვის? ქეთი ხიდიშელი განაგზობს თემას ჩვენს პირდაპირ ეთერში. ქეთი გისმენთ. ნინო, 2015 წლის ოლიმპიურ ფესტივალამდე დარჩენილია 600 დღე და შეიძლება ითქვას, რომ ქვეყანაში სამზადისი უკვე დასასრულს უახლოვდება. ფესტივალის ფარგლებში საქართველოს ეწოდა 51 ქვეყნის 4000-მდე სპორტსმენი, შეჯიბრებები გაიმართება სპორტის სხვა სახეობაში და ასეთია სურათი. ამ დროისთვის აკრედიტაცია გაიარა 300-მა ქართველმა და უცხოელმა ჟურნალისტმა. დასასრულს უახლოვდება ინფრასტრუქტურული პროექტების, დღეს გაიხსნა კიდევ ერთი სპორტული კომპლექსი, რომელიც განთავსებულია დიღმის ტერიტორიაზე. კომპლექსი მოიცავს 4 ახალ ობიექტს, მათ შორის არის საცურაო აუზი, ასევე სტადიონები და სასტუმრო. სპორტული კომპლექსის გახსნას დაესწრო საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლები, ასევე ახალი ობიექტები და ათვალიერა საქართველოს პრემიერ-მინისტრმაც ირაკლი ღარიბაშვილმა განაცხადა, რომ კომპლექსის მშენებლობა დიღმის ტერიტორიაზე ხელს შეუწყობს მიმდებარე ტერიტორიის განაშენიანებას. ორშაბათს გაიხსნება კიდევ ერთი სპორტული ობიექტი, ამჯერად საუბარია მრავალფუნქციურ სპორტის სასახლეზე. სასახლე განთავსდება მაღლივი კორპუსის მიმდებარე ტერიტორიაზე. საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლები აცხადებენ, რომ ქვეყანა ოლიმპიური ფესტივალის მასპინძლობისთვის მზად არის. ეს არის საჩუქარი ჩვენი სპორტსმენებისთვის და ჩვენი მომართაობისთვის. ეს არის ახალი უბანი, გასათავარი ეს ეკონომიკური ამუბნის ეკონომიკური პოტენციალი არის მზარდი. და როგორც აღნიშნე, ეს არის ეკოლოგიური სუფთა უბანი და ჩვენ გვაქვს მოლოდინი, რომ ინტერესი ამ უბნის მიმართ გააცმაგდება. როგორც კი დასრულდება ოლიმპიური ეს ფესტივალი. ქვეყანა მზადდება ძალიან მნიშვნელოვან სპორტულ ღონისძიებას. საქართველოს სპორტული ინფრასტრუქტურა გამდიდა საერთაშორისო სტანდარტის ძალიან ბევრი ობიექტით. მნიშვნელოვანია, რომ ამით რა თქმა უნდა შესაძლებლობა მიეცემა როგორც პროფესიონალ სპორტსმენებს, რომ ისარგებლონ ამ ობიექტებით, ასევე სპორტის ყველა მოყვარულს, ახალგაზრდა და მაშინ მათ, ვისაც უნდათ რომ სპორტით იყონ დაკავებულები და მნიშვნელოვანი შანსი ცხოვრების წესი დაამკვიდროს საქართველოში და რა თქმა უნდა ეს ობიექტები ხელს შეუწყოს. ახალგაზრდული ოლიმპიადა 26 ივლისს დაიწყება და 1 აგვისტოს დასრულდება, მაშასე 16 დღე რჩება. მაშტაბური ღონისძიებისთვის და ქვეყანაში სამზადისით დასასრულს უახლოვდება. ეს ხო ქეთი ხიდიშელი, მადლობა ქეთი. გარემოს დაცვის მინისტრი იქნება ჩვენი სტუმარი რეკლამა.